აჭარა ბეტკომის მფლობელმა კომპანია ფედი Power Betfair-მა, მე მგონი მან უკვე სახელი შეიცვალა, გაფართოება გადაწყვიტა და ის მართლა უკვე მსოფლიოში უმსხვილესი ოპერატორი გახდა Star Group-ის შეძენის შემდეგ. ეს კონკრეტული გარიგება დადო ირლანდიურმა კომპანიამ და მოდი ახლა გადავხედოთ როგორი არის ციფრებში, რიცხვებში სათამაშო ბიზნესი საქართველოში. ამ თემაზე რამდენიმე დღის წინ დავიწყებთ მუშაობა ლევან თაღიაშვილთან ერთად. სწორედ მან მოამზადა, ძალიან საინტერესო მიმოხილვა. ლევან, დილამშვიდობის, მინდა გითხრა, რომ ტურიზმის გუშინდელ ძალიან საინტერესო პრეზენტაციაზე და ანალიტიკაზე, რომელიც TBC Capital-მა წარმოადგინა, ეს ერთ-ერთი მთავარი თემა და კითხვა იყო, რომელიც მომდინარეობდა ინვესტორებისგან. ამიტომ ჯერ მოგისმენთ შენ და შემდგომ რამდენიმე კითხვა, რომელიც ვიცი, რომ წინასწარ ამოწურავ ამ კითხვებს და დარწმუნებული ვარ, ეხლა გვიცქერენ ჩვენი საქმიანი მაყურებლები. აუცილებლად, მივესალმები ჩვენ საქმიან მაყურებელს. ყველას გვახსოვს აჭარა ბეთკომისა და ფედი Power Betfair-ის გარიგება, რომელზეც საკმაოდ დიდხანს საუბრობდით ჩვენს ეთერებში. ისიც არ დაგოუწყდეს, როდესაც 2019 წლის პირველი კვარტლის პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მაჩვენებელი გამოქვეყნდა, აღმოჩნდა, რომ რომარა ის გარიგება FDI 47%-ით შემცირდებოდა. თან ეს მხოლოდ კომპანიის 51%-ს ეხებოდა და დანარჩენი წლის ეტაპობრივ შესყიდვა დაახლოებით 3 წელზეა გაწერილი. აღმოჩნდა, რომ ირლანდიური კომპანია ამაზე გაჩერებას არ აპირებს და მისი მფლობელი Flutter Entertainment-ი Stars Group-ს ყიდულობს. გარიგების შემდეგ კომპანიის საბაზრო კაპიტალიზაცია დუბლინში 6.7 მილიარდ დოლარამდე გაიზარდა. მისი ერთ-ერთი პლატფორმა PokerStars ძალიან ცნობილია მთელს მსოფლიოში, მათ შორის საქართველოშიც და ასოცირება მასთან უფრო მარტივად მოხდება ჩვენი მაყურებლებისთვის. ამ გარიგებით გამოდის, რომ აჭარა ბეთკომის მფლობელი ირლანდიური კომპანია მსოფლიოში უმსხვილესი ოპერატორი ხდება და საკუთარ პოზიციებს კიდევ უფრო მეტად გაიმყარებს ბაზარზე. ზოგადად, ბოლო წლებში საქართველოში რომ მომძლავრებულია სექტორი, ამას მარტივი რიცხვებით აჩვენებს და სწორედ ამას უნდა მივაწეროთ უმსხვილესი კომპანიების დაინტერესებას. 2018 წელს ზოგადად სათამაშო ბიზნესის ბრუნვა 173%-ითაა გაზრდილი. უფრო ჩაშლილად რომ ვთქვათ, 2017 წელს სექტორის ბრუნვა 5 მილიარდ 60 მილიონი ლარი იყო, 2018 წელს კი ამაჩვენებს მა 13 მილიარდ 806 მილიონი ლარი შეადგინა. როგორც ამ რიცხვებიდან ჩანს, საქართველოში აზარტული თამაშები კვლავ ერთ-ერთი ყველაზე მომგებიანი ბიზნესია და მისი ბრუნვა ყოველწლიურად რეკორდულად მატულობს. ოფიციალური მონაცემებით, ბოლო 10 წელში ის თითქმის 200-ჯერ არის გაზრდილი. აღსანიშნავია, რომ 2018 წელს საქართველოში მთლიანად ბიზნესის სექტორის ბრუნვამ 86 მილიარდ 600 მილიონი ლარი შეადგინა, ამაში სათამაშო ბიზნესის წილიკი თითქმის 16%-ს შეადგენს. ქვეყანაში სათამაშო ბიზნესი უფრო დიდია, ვიდრე მშენებლობა, დამამუშავებელი მრეწველობა, ენერგორესურსების ბაზარი და ასე შემდეგ. აღსანიშნავია, რომ სათამაშო ბიზნესზე მეტი ბრუნვა წილობრივად მხოლოდ ვაჭრობის დარგზე მოდის. საინტერესო ასევე საერთაშორისო სავალუტო ფონდის ანგარიშიც, რომლის მისიაც საგადასახდელო ბალანსის აღრიცხვის გაუმჯობესების მიზნით იყო ჩამოსული საქართველოში. მათ სხვა თემებთან ერთად მოდიშით, აზარტული თამაშების ბიზნესის იმშელეს სეფთან და საქსტათან შეხვედრისას მოგახსენებათ მოთამაშეთა შორის უცხოელები მნიშვნელოვან წილს იკავებენ საქართველოში, ამიტომ IMF-ი აღნიშნავს, რომ საგადასახდელო ბალანსის უკეთესი აღრიცხვისთვის მნიშვნელოვანია არსებობდეს ინფორმაცია იმ თანხების შესახებ, რომელსაც საქართველოს არარეზიდენტი ქვეყნის აზარტული თამაშების ინდუსტრიაში ხარჯავენ ან იგებენ. მისია შეხვედრა ჰქონდა საქართველოს სათამაშო ასოციაციის პრეზიდენტთან, სადაც გაფორმდა შეთანხმება, რომ საქსტატი მომზადებს სპეციალურ კითხვებს, რომლებიც არარეზიდენტი პირების მიერ დადებულ ფსონებსა და მათ მიერ მოგებულ თანხებს ეხება. ამასთანავე დაიდო შეთანხმება, რომ ქვეყნის უმსხვილესი კაზინოები ამგვარი ინფორმაციის გაცემას დაიწყებენ. ნათქვამია დოკუმენტში, ასე რომ გარკვეული პერიოდის შემდეგ უკვე გვეცოდინება, რა წილი მოდის უცხოელ მოთამაშეებზე და რა წილი ქართველებზე. ეს საშუალებას მოგცემს გავიგოთ, თუ რა გავლენა აქვს უკვე რიცხვებში საქართველოში არსებულ სოციალურ ფონზე სათამაშო ბიზნესს. გუშინდელი კითხვებიდან დამამახსოვრებელი, დასამახსოვრებელი და აღსანიშნავი რაც იყო, რომელიც მინდა გაგიზიარო შენ და ჩვენ საქმიან მაყურებელს, მდგომარეობ შემდეგში, ინვესტორებს აინტერესებთ, მიუხედავად ამ ინტერაქციისა, რომელიც პრინციპში დიდად პრეცედენტული მანამდე არ ყოფილა, გულისხმობ მისიის წარმომადგენლების შეხვედრას კონკრეტული ინდუსტრიის, ამ შემთხვევაში სათამაშო ასოციაციის ხელმძღვანელთან, გეგმავს თუ არა სახელმწიფო რაიმე ტიპის ახალი რეგულაციების ან ახალი, ასე ვთქვათ, გადასახადების შემოღებას, არა კლასიკური გადასახადების სახით, ეს გასაგებია, მაგრამ რაიმე ტიპის რეგულაციებს, რომელიც შეცვლის ბიზნეს სტრუქტურას ან ფინანსურ მოდელს, რაც
რის გათვლასაც აკეთებენ ეს ინვესტორები? შენ რაიმე აი ამ ტიპის ინფორმაციას ფლობ თუ არა? იმიტომ რომ ჩვენი პასუხი გუშინ იყო, სხვა შორის მარიამ ქრივიშვილისაც, რომ ჩვენ ესეთ ინფორმაციას არ ფლობთ, რომ სახელმწიფო აპირებს რაიმე ცვლილებას ამ მიმართულებით. BPN-თან ინტერვიუს დროს ლევან გოგიჩაშვილმა პარლამენტარმა აღნიშნა, რომ პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია ამ რეფორმის ძალიან დიდი წინააღმდეგია და არანაირი ცვლილება ან რაიმე რეგულაციის შემოღება უახლოეს მომავალში არ იგეგმება, ასე რომ თუ პარლამენტარს ვენდობით, უახლოეს მომავალში ნამდვილად არაფერი რადიკალური არ შეიცვლება ბაზარზე. ხო. პარლამენტარის ნდობაზე, მე და ლევან თაღიაშვილი პარლამენტარების ნდობაზე ცალკე მოგიმზადებთ რაიმე ჩართვას, ან SS, ან რაიმე ბლოგს. მადლობა მას ჩართვისთვის. ერთ-ერთი უმსხვილესი ინდუსტრია და მისი შემოსავლები სათამაშო ინდუსტრიას გულისხმობ. სულ მალე იქნება უკვე ატვირთული BMG-ს სოციმედიაში და ჩვენს ვებზე.